დეკუ 40 მილიონი ან 70 მილიონად ეს ფეხბურთელი. სამი მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილეა. მისი კუმირი არის ბლაჟ სლიშკოვიჩი. ასაკობრივ ნაკრებებში გატანილი აქვს 4 გოლი. კუმირი ვინ არის? ბლაჟ სლიშკოვიჩი. სლიშკოვიჩი. ერთ-ერთი კუმირი, ოღონდ სხვა კუმირებიც ყავს. ვინაა ბლაჟ სლიშკოვიჩი ბიჭო? მას უნდა კითხოთ. შეიძლება ფეხბურთელის არის. ხორვატია. შეიძლება ფეხბურთელის ნახე, ეხა ეს თუ მაბნევს ამითი საღოლო, მაგრამ ხორვატი უნდა იყოს. ბლაჟი ხო ვინ იქნება? ან რაკიტიჩი ან მოდრიჩი ესე იგი. მოდრიჩი მე მყავს, რაკიტიჩი ყავს შენ რა. რაკიტიჩი. მოდრიჩი შენ ყავს? აა. აუ რაკიტიჩი. აიყვანე რა, ბიჭო, დეკუ რაკიტიჩ შორის ეხა არ არის. ხო, ეგეთი დიდი სხვაობაც არ არის. დეკუ ძალიან კაი იყო. ერთი ზამ. ზიდანი არის მცველებიდან დარჩენილი. ეხა ზიდაჯური იყო. რომელსაც ნათამაშები აქვს მსოფლიოზე. და შეიძლება ბლაჟ სლიშკოვიჩი იყოს მისი რას რას გაიგებ? რა ვიცი, რას გაიგებ? ხო. ბლაჟი, მაინც გავს ხორვატს კიდევ ერთხელ. სლიშკოვიჩი არ გავს? მაგრამ ნახე, ბლაჟ სლიშკოვიჩი შეიძლება იყოს ტიპი, რომელიც სკობლართან ერთად მარსელში თამაშობდა და ზიდანს ევარსებოდა. ნუ знает. კაცმა არ იცის. აუ, ეხლა რო ზიდანს აძლევ. მოდი, არა, არ მომცემ ზიდანს, მაგრამ მოდი. შოუ დავდგათ თუ რაღაც რაღაცა. და დეკუ. არა, იყოს მისტერი ბოქსი რა, ვინც არის. ზიდანი არ არის ხო. ვიკიპედიის გვერდზე ამ ფეხბურთელზე ვკითხულობთ, რომ მისი ერთ-ერთი კუმირი არის ბლაჟ სლიშკოვიჩი და არ გამოვრიცხავ, რომ მართლაც საფრანგეთში გაიცნო ზინედინ ზიდანმა ეს ადამიანი. აუ, მე გადავები ბიჭო! აუ რა, აუ რა დავაკამბექე ბიჭო. აუ რა დავაკამბექე გუნდიდან ნახე როგორ აღვზევდი ეგრევე.